საღამო მშვიდობისა ჯვირფას ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2661 დინარს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 221,434 ლარს და გარდა ამისა ასევე მადლობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 12,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავმუშაო ჩვენ ლოტოტრონი 2661. აბა 3 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავისი იღბლიან კომბინაციას ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ გამოჩნდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნად თუ არა ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ გათამაშებას. მაშ ასე პირველი რიცხვი არის 21, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენთვის და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. მე იმედი მაქვს, რომ დღეს გამოჩნდება ოქროს ბურთი და ამასობაში მეორე ბურთი ცნობილია, ეს არის 30. 21 და 30, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის შემთხვევაში მაყურებს დაახლოებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 2. 21, 30 და 2. მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 24. 21, 30, 2 და 24. ვნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. ოთხი რიცხვი უკვე ცნობილია, მეხუთე ბურთის ჯერია. მეხუთე ბურთიც გამოჩნდა. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 31. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 21, შემდეგ 30, 2, 24 და 31. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2661 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს პირდში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 632-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.